ბათუმის ცენტრში რესტორანში კაცი ჩაცხრილეს. მომხდარიდან მალევე გადაღებულ კადრებში ჩანს, რომ მას მინიმუმ 5 ტყვია აქვს მოხვედრილი. ნინოშვილის ქუჩაზე მიმდებარე ტერიტორია ყვითელი ლენტით არის შემოსაზღვრული. ადგილზე თამარ თედიაშვილი მუშაობს, რომელიც დეტალებით აგრძელებს ფორმულას პირდაპირ ეთერში საუბარს. დიახ, ლუკა, ჩვენ ვიმყოფებით ადგილზე და 2 საათზე მეტია აქ მიმდინარეობს საგამოძიებო სამუშაოები, როგორც კადრშიც ხედავთ, ისევ შემოსაზღვრულია ტერიტორია ნინოშვილის ქუჩაზე ყვითელი ლენტით და ჩვენი მაყურებელი ზუსტად ხედავს იმ რესტორანს, სადაც მოხდა აღნიშნული ფაქტი. ჩვენი ინფორმაციით, მამაკაცი ნინოშვილის ქუჩაზე მიუახლოვდა მოტოციკლით რესტორანში მჯდომ უცხო ქვეყნის მოქალაქეს, მას ესროლა რამდენჯერმე და ის ადგილზე გარდაიცვალა. გარდა ჩანს ახლა ალბათ კადრში ჩამსხრეული შუშებით რესტორანში და გარდა ჩამსხრეული შუშებისა ტყვიები მოხვედრილია გარეთ მდებარე ავტომობილზეც. ჩვენი ინფორმაციით ჩაცხრილული გარდაცვლილი მამაკაცი არის უცხო ქვეყნის სავარაუდოდ თურქეთის მოქალაქე. ამ წუთებშიც მიმდინარეობს, როგორც გითხარით, საგამოძიებო სამუშაოები. ადგილზე მუშაობენ ექსპერტ-კრიმინალისტები, შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები და ცხედარი სულ რამდენიმე წუთის წინ გადაასვენეს ექსპერტიზაზე. ოფიციალური კომენტარი არ გაკეთებულა, დაკავებულია თუ არა სავარაუდო დამნაშავე, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით საქმე აღძრულია 100 და 226 მუხლებით, რაც განზრახ მკვლელობას და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენას შენახვას გულისხმობს. როგორც მოისმინეთ, არ დასრულებულა ჯერჯერობით საგამოძიებო სამუშაოები, შესაბამისად ტერიტორია კვლავ არის ყვითელი ლენტით საკმაოდ დიდი ტერიტორია შემოსაზღვრული. აქ შეზღუდულია როგორც ავტომობილებით გადაადგილება, ასევე ფეხით მოსიარულეების გადაადგილება, მოქალაქეებიც ვერ გადაადგილდებიან, ადგილზე რჩებიან პოლიციელები, ექსპერტ-კრიმინალისტები და მიმდინარეობს საგამოძიებო სამუშაოები. სხვა დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს. მთელი საათის განმავლობაში აქ იყო სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა, ისინი რამდენჯერმე შევიდნენ ტერიტორიაზე, თუმცა სხვა დაშავებულების შესახებ ინფორმაციას არ გვიდასტურებენ. ჯერჯერობით რაც შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ არის ის, რომ გარდაცვლილი მამაკაცი, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეოებში ჩანს, რომ დაახლოებით 5 ტყვია აქვს ზურგის მხრიდან, ზურგის მხარეს მოხვედრილი ცეცხლსასროლი იარაღიდან. ეს გარდაცვლილი მამაკაცი არის უცხო ქვეყნის სავარაუდოდ თურქეთის მოქალაქე.